First round. დაიწყო პირველი რაუნდი შეხვედრისა, რომელიც არის სატიტულო ორთაბრძოლა. ამ შეხვედრაში გამარჯვებული მოიპოვებს კოლხეთის თასის ტიტულს. ანუ მას გადაეცემა კამარი და იგი დაიცავს თუ იმ შემთხვევაში თუ გაიმარჯვებს გოგო ბერიშვილი, იგი გახდება მესამეჯერ კოლხეთის თასის მფლობელი და ვნახოთ რას შემოგთავაზებს იგი ამ ორთაბრძოლაში. სწორედ მისი უპირატესობით მიმდინარეობს ჯერჯერობით ორთაბრძოლა, თუმცა ჯერჯერობით ზომავენ ერთმანეთს სპორტსმენები, დისტანციაში მუშაობენ და არ ჩქარობენ აქტიურ შეტევაში გადასვლას. Yes, ladies and gentlemen, as we see, fighters are just checking each other, throwing single punches, single kicks, but not powerful. რობენ სპორტსმენები პირველი რაუნდი და სწორადაც იქცევიან, ჯერჯერობით ამოწმებენ თუ რა ტექნიკას ფლობს მოწინააღმდეგე მხარე, რა შეუძლია დაუპირისპიროს მის ტექნიკას. ასე რომ საჩქარო არაფერი არის, წინ კიდევ ორი რაუნდია, სწორადაც იქცევიან. კარგი კომბინაციური შეტევები განახორციელა გოგობერიშვილმა, ორი პირდაპირი, შემდეგ ფეხი. Yes, Otar Gogoberishvili made good 1-2 punches, set up with right low kick. I think that it was good knee. Judges make him count, but unfortunately this fight for Grigorian is over. Congratulations to Otar Gogoberishvili. He became again Kolkheti champion. Otar Gogoberishvili მოიპოვა გამარჯობა ამჯერად ნოკაუტით და იგი მესამეჯერ დაეუფლა კოლხეთის თასს. ძალიან მაგარი ნოკაუტი შემოგდავაზა მუხლით. ორჯამ ძალიან ძლიერი სპორტსმენი, ძალიან ტექნიკური. 72 კილოგრამი ხონ კატეგორიაში ხან დაიცვა ტიტული და მოიპოვა გამარჯობა. მიულოცოთ სპორტსმენს, უსურვოთ მას ძალიან დიდი წარმატებები, რაც მას აშკარად ეუბნება. ეხლა სწორედ მისი დაჯილდოება მოხდება, რომელსაც დააჯილდოვებს ჩვენთვის კარგად ცნობილი სპორტსმენი დავით გირია. სწორედ იგი გადასცემს კამარს გამარჯვებას. ძალიან მაგარი ნოკაუტი, ძალიან ლამაზი ორთაბრძოლები მიხილეთ და ეს იყო კიდევ ერთი ძალიან მაგარი ნოკაუტი. ოჯახ, იგი მესამე გახდა ის უკვე კოლხეთის თასის მფლობელი და რა თქმა უნდა დამსახურებული. ძალიან მაგარი სპორტსმენი არის, ახალგაზრდა, პერსპექტიული, უნიჭიერესი, ძალიან მაღალი დონის ტექნიკის მფლობელი. Again, congratulations to Otar Gogoberishvili. His winning streak is continuous. He's undefeated in Kolkheti and he's a very dangerous guy. So
time for him to take big, big fights. So, good luck, Otak. This was our co-main event. So now it's time our main event. Good left knee to the head. Ეხაკი ტურნირის კულმინაცია გამართება 78 კილოგრამ წონ